ახალგაზრდა და სპარტელების ძირითადი საქმიანობა სამხედრო ხელოვნება შევარჯიში იყო. სპარტელების გონებრივ აღზრდას თეორიული ხასიათი არ ჰქონდა, არამედ წმინდად პრაქტიკული. ბავშვებს, მოზარდებს და ჭაბუკებს ასწავლიდნენ მხოლოდ იმას, რაც უშუალოდ უწყობდა ხელს არსებული სახელმწიფო წყობის სიმტკიცეს, სახელმწიფოებრივი წყობის სიმტკიცეს. Როგორც ზემოთ აღნიშნეთ, სპარტელები მარტო ვაჟების აღზრდაზე არ ზრუნავენ. ლიკურგეს კანონები ქალთა აღზრდასაც ითვალისწინებდა. სპარტელთა სპარტელი ასული ძირითადი დანიშნულება ხომ სახელმწიფოსთვის ჯანმრთელი ძლიერი პირმშოს გაჩენა იყო და ამ მიმართულებით ხდებოდა სწორედ მისი აღზრდა, რადგან მხოლოდ ძლიერ და ჯანმრთელ ქალს შეეძლო მიეცა ძლიერი და ჯანმრთელი შთამომავლობა. ეხლა რაც შეეხება ათენურ აღზრდას, ათენური აღზრდის მიზანიც სრულფასოვანი სახელმწიფოსთვის სასარგებლო მოქალაქის აღზრდა. თუმცა მისი აღზრდის სისტემა აბსოლუტურად განსხვავდება სპარტანულისაგან, უპირველეს ყოვლისა იმით, რომ იგი ნაკლებად იყო დამოკიდებული სახელმწიფოსგან. აღზრდა განსხვავებით სპარტისაგან აქ ინდივიდუალური იყო. სახელმწიფო მხოლოდ და მხოლოდ თვალყურს ადევნებდა მას. ათენური აღზრდის კანონმდებლად მიიჩნევა სოლონი, რომელიც სახელმწიფო სიძლიერეს თავისუფალ და ყოველმხრივ განვითარებულ მოქალაქეში ხედავდა და ამ პრინციპით აგებდა აღზრდის მისეულ სისტემას. სპარტაში 7 წლამდე ბავშვი დედის და ძიძის მოგვიანებით კი დედის და გადის მეთვალყურეობის ქვეშ ისდებოდა. 7 წლიდან მის აღზრდას მეთვალყურეობდა პედაგოგი, რომელიც ყველგან და ყოველთვის მისი მეგზური იყო და მის გვერდით იყო. ძიძას, გადიას, პედაგოგს მონათაწრედად ირჩევდნენ. ეს შერჩევა არ იყო მკაცრი და მას ნაკლებად განაპირობებდა აი ამ არჩეულ პირთა ინტელექტუალური და ზნეობრივი თვისებები. აღსანიშნავია, რომ სკოლა ათენში ფასიანი იყო. ბავშვები კერძო სკოლებში დადიოდნენ, რომელთაც აკონტროლებდა სახელმწიფო. სკოლაში ძირითადად ისწავლებოდა გიმნასტიკა, ლიტერატურა და მუსიკა. გიმნასტიკის მიზანი იყო ბავშვის ფიზიკური ფორმირება, ლიტერატურის და მუსიკის მისი ზნეობრივი და ესთეტიკური და სულიერი გაკეთილშობილება და სულიერი აღზრდა. საინტერესოა ის, რომ სპარტელებისგან განსხვავებით ათენურ აღზრდაში ქალთა აღზრდის შესახებ პრინციპში ნაკლებია ლაპარაკი და დიდ ყურადღებას არ უთმობენ მას. მათი განათლება შემოიფარგლება ოჯახური საქმიანობით, ხელსაქმის ცოდნით და მხოლოდ ცოტამათგან მათ უიცოდა ათენში წერა-კითხვა. სოლონის მიერ შექმნილმა აღზრდელობითმა სისტემამ გაუძლო ორ საუკუნეს. როგორც აღნიშნეთ, ათენში დაწყებითი განათლება არ ფინანსდებოდა სახელმწიფოს მიერ. ამას არც რაიმე სპეციალური დაწესებულებები აკეთებდნენ. აქ სწავლება მთლიანად კერძო პირთა ხელში იყო, მაგრამ სპარტელებისგან განსხვავებით ყველა ათენელი, როგორც წესი, წერა-კითხვის მცოდნეს წარმოადგენდა და იმიტომ, რომ ათენური კანონმდებლობა კაცრად აღვლდებულებდა მშობლებს ეზრუნათ შვილების აღზრდა განათლებაზე. ანუ აღზრდა განათლება ეს იყო ათენური სამოქალაქო კონვენციის შემადგენელი ნაწილი, არამედ იმიტომ, რომ აი ეს უკვე ეს ინტელექტუალური მხარე ათენელთა ტრადიციული დამახასიათებელი ნიშანი იყო აი ამ ელინურ ცივილიზაციაში.
მართალია ათენელი მასწავლებელი საკუთარი შეხედულებისამებრ შედგენილი პროგრამი დასწავლიდა ბავშვებს, მაგრამ თავიანთ მოღვაწეობაში მაინც არ იყვნენ ისინი სრულიად თავისუფლები. მართალია არ არსებობდა ამ დროს საგანმანათლებლო სტანდარტები, მაგრამ სამაგიეროდ არსებობდა ეთიკური აღზრდის სტანდარტები და მასწავლებელს მოეთხოვებოდა სწორედ ბავშვის აღზრდა აი ამ ეთიკური სტანდარტების მიხედვით და ათენურ სამოქალაქო კონვენციაში რომ შეეყვანა იგი. მარსადამე ორი სინქრონიაში მყოფი ორი ბერძნული ცივილიზაცია განვიხილეთ ჩვენ ახლა ახსნა. ერთი არის სპარტანული ცივილიზაცია, სანდაც ახსნას ძირითადი მიმართულება გახდა მილიტარისტული ახსნა, ბუნებრივია გამომდინარე ეს მათი ქალაქ-სახელმწიფო საჭიროებიდან, ხოლო მეორესი იყო ინტელექტუალური ახსნა, გონებრივი ახსნა, ანუ ათენური ცივილიზაციისა. აი ელინურ ცივილიზაციას მოსდევს ელინისტური ცივილიზაცია, რომლის საწყის თარიღა ჩვეულებრივ დებენ ძველი წერტაღიძის 319 წელს და ეს ალექსანდრე მაკედონელის აღმოსავლეთის კელაშქრობის დასაბამია. რითი განსხვავდება საინტერესოა ელინისტური ცივილიზაცია ელინური ცივილიზაციისაგან აღზრდის თვალსაზრისით, აღზრდის კუთხით? რა პრიორიტეტები რა იქცა აღზრდის ძირითად ორიენტირად? უმთავრესი მომენტი, აი რამაც ამ ახალ ეპოქას დაუდო სათავე, ეს აიდეას ძირითადი მიზნის ბერძნის აღზრდის შეცვლა იყო ახალი თანმოცარით, ბერძნად აღზრდით. აი აქ უკვე აღზრდაში ეთნიკური მომენტი აბსოლუტურად იკარგება. თავარია შენ აღიზარდო ბერძნად, მაგრამ აბსოლუტურად არ არის აუცილებელი შენ რომ იყო ეთნიკურად ბერძენი. მარსადამე ელინისტური აღზრდის ძირითადი პრინციპი, როგორც თქვით, ეს არის ბერძნად აღზრდა. რაც ეგრეთ წოდებული თავისუფალი ადამიანის აღზრდის ცელობას წარმოადგენდა, მის მიერ ფასეულობათა, ანუ ღირებულებათა ბერძნული სისტემის გათავისებით. ეს სისტემები პირობითად იყო ბერძნული, რადგან მათში უკვე მოხდა აღმოსავლური და უპირველეს ყოვლისა სპარსულ და სამხრეთულ, კერძოდ ეგვიპტურ კულტურათა ღირებულებათა შერწყმა. აღზრდის ელინისტური სისტემა აბსოლუტურად მთლიანად ეფუძნებოდა სამოქალაქო კონვენციას და მის ფარგლებში ის ანთროპოცენტრიზმით, ანუ ადამიანზე ორიენტაციით იყო მარკირებული. აი შემდეგ მოგვიანებით ახალი წელთაღრიცხვის უკვე პირველ საუკუნეში ელინიზმის იდეოლოგიას მოგვიანებით გამოუჩნდა სერიოზული და მძლავრი იდეოლოგიური მოპირისპირე, ეს უკვე გახდა აღზრდის ქრისტიანული პრინციპები. აღზრდის ქრისტიანული პრინციპების, აი ამ დროს უკვე პირველად კაცობრიობის ისტორიაში პედაგოგიკის ცენტრში აღმოჩნდა არა უბრალოდ ადამიანი, არამედ ადამიანი ქმნილება ღვთისა, მისი ფავორიტი, მისი ქმნილება. ანუ შეიქმნა უკვე აი ამ დროს პედაგოგიკის თეოცენტრული მოდელის ანთროპოცენტრული ვარიანტი. და აბსოლუტურად შეიცვალა აღზრდის ორიენტირები. შემდგომი ეპოქა აღზრდის ინტერესის თვალსაზრისით, ეს უკვე გახლა რენესანსი. რენესანსი, ანუ ეპოქა, როდესაც ხდება მიბრუნება ანტიკური იდეალებისკენ, მიბრუნება ანტიკური იდეალებისკენ, როგორც აღზრდის სისტემაში, ასევე მიბრუნება ანტიკური იდეალებისკენ ხელოვნების სფეროში. და აი
Ori azri arsebobs mecnierta shovis. Mecnierta erti azris mihedvit gatatlebis mecnierebam satave daido 16 saukumis Iana Moskomeniusis epokashe, kholo meori azrit aris to da mogvianebit gananatleblobis epokashe. Modit shevekhot 16 saukumis Ian Amos Comeniusis epoca, dar atop შეიძლება მიიჩნეოდეს ეს epoca განათლების მეცნიერების საფუძვლად, რატომ შეიძლება დადებოდა ამ დროს საფუძველი. Ian Amos Comeniusis ძირითადი იდეა შეიძლება ჩვენ შემდეგი ფორმულით გამოვხატოთ, რომ სრული სრულყოფილი ადამიანის აღზრდა. Ამიტომ სწორედ საგულისხმოა, რომ Ian Amos Comenius ადამიანის ცხოვრების დაყოფა ეგრეთ წოდებულ ასაკობრივ ჯგუფებად შემოაკ არა ისე, როგორც არსებობდა ანტიკურ და კიდევ უფრო ადრეულ ეპოქებში, სადაც ადამიანის ცხოვრება დაყოფილი იყო სიჩვილედ, ბავშვობად, სიჭაბუკეს დასრულებად. Da titeuli ეს ასაკი განკუთვნილ სოციალურ საფეხურს შეესაბამებოდა. Არამედ Ian Amos Comenius შემოაქვს აბსოლუტურად ახლებული წმინდა აღმზრდელობითი პედაგოგიური თვალსაზრისით აი ეს ადამიანის საფეხურები დაყოფა და თვისეულის ასაკობრივ ჯგუფს იგი უსაბამებს შესატყვეთ სასკოლო პერიოდს. Comeniusის მიხედვით ადამიანის ფორმირება, მისი ადამიანად ქმნა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ სკოლაში, აი იგი ძირითად აღზრდის ფუნქციას სკოლას აკისრებს, რომელიც ასაკობრივი ნიშნით არის დაყოფილი და ეს არის ბავშვობა, რომელსაც იგი უსადაგებს, ეს არის 1-დან 6 წლამდე და იგი ამ პერიოდს უსადაგებს დედობრივ სკოლას. მეორე არის ყრმობა, რომელიც ასაკით შეესაბამება 6-დან 12 წლამდე და ეს გახლავთ დედაენოვანი ანუ მშობლიური სკოლის პერიოდი, სიჯაბუკე 12-დან 18 წლამდე, ლათინური სკოლის პერიოდი და მოციფულობა, ეს არის უკვე 18-22 წლამდე აკადემია. კომპენიუსმა ბერძნული პაიდეას ცნებას, რომელიც ჩვენ დღეს უკვე აღნიშნეთ, რომ ეს არის ბერძენი მოქალაქის, პოლისის მოქალაქის აღსდას ისახავს და მისნად, აი ამის ჩანაცვლებას სცადა ამ პაიდეას ცნებით, რომელიც, როგორც ვთქვით, ეს არის სრული, ანუ სრულყოფილი ადამიანის აღზრდა განათლება. ამას გულისხმობს პამპაიდეა, ანუ განათლებისა და აღზრდის განუყოფელი ერთიანი სისტემის შექმნისკენ ესწრაფოდა კომენიუსი და სრულყოფილება მას სამ რაღაცას მიაჩნდა: ყველასაგან ცოდნა, ანუ რაშიც განათლებას მოიაზრებდა, ზნეობრიობა, ანუ სიკეთე და ღვთისმოსავება, ანუ უფლის საზოგადოების წევრობა. კომენიუსის თანახმად, ადამიანი როგორც უმაღლესი სულიერი ქმნილება მოვლენილია ამ ქვეყნად საგანთა შემეცდებისთვის, ზრნეობრივი ჰარმონიისთვის და ღვთის უსაზრო სიყვარულისთვის. და ამის მიღწევა კომენიუსის აზრით მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება განათლების სისტემის, ანუ სწავლისა და აღზრდის ერთიანი ბინალური სისტემით, აი მათი შერწყმის.